მოგესალმებით, მეგობრებო. კიდევ ერთ საკითხი რაც მინდა რომ ამ ეტაპზე გაგიზიაროთ, ეს არის მაინინგი. თუ ვინმეს გაინტერესებთ, მოგაზვდით ინფორმაციას იმ მცირე გამოცდილების შესახებ, რაც ამ მიმართულებითაც მაქვს. მოკლედ დაახლოებით 2018 წელს პირველად გამოჩნდა სრული მაინინგიც დაუკავებელიყავე, ასე ვთქვათ. თუმცა მაშინ დაახლოებით $2000 მითხრეს პირველი ესეთი რიგი საწყობა და მაშინ არ გავაკეთე, არ ავაწყე ვიდეო ბარათებისგან ეს რიგი. შესაბამისად დღევანდელი მდგომარეობიდან, დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, რომ შევხედოთ ამ საკითხს, მოკლედ მაგრად მიუქარე. მაგრამ წელს 2021 წლის თებერვალში დავიწყე მაინინგი. შევიძინე პირველი აპარატი დაახლოებით ალბათ 1200 ლარში. უბრალოდ იმიტომ, რომ ბევრ კითხვას სვამდი, ბევრ ჯგუფში, თუნდაც Facebook-ზე ვცდილობდი გამერკვია, რა მჭირდებოდა იმისთვის, რომ უბრალოდ ამერჩია, ან მქონოდა შესაძლებლობა, რომ განმესხვავებინა ყველაზე ისეთი ენერგოეფექტური აპარატი, რომელი აპარატი შეძენა ღირდა საწყის ეტაპზე, რომელი უფრო გამძლე იქნებოდა, რომელიც თქვათ ერთი წლის მერე ისევ იმუშავებდა. მოკლედ, აი დამწყების კითხვები ხო ხდებით? წარმოდგენა რო არ გაგამ სფეროში არაფრის და უბრალოდ გინდა რომ დაიწყო. მეც უბრალოდ იმიტომ, რომ რაღაცა ელემენტარული მაინც მესწავლა, გამომდინარე იქიდან, რომ არავინ კითხვაზე პასუხს არ მცემდა და თუ მაინც YouTube-ზე უყურებდი სხვადასხვა ვიდეოებს, რაღაცა მაინც რო გამეგო. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ჩემით ასე დაახლოებით 1200 ლარი გადამეხადა, ესე ვთქვათ, სწავლაში და არ ვთვლი იმ აპარატის ყიდვას მხოლოდ რაღაცა ინვესტიციად, ვთვლი, რომ პირველ რიგში თანხა ჩავდე სწავლაში. შესაბამისად, პირველი აპარატი, რომ შევიძინე, ეთერიუმის გამომუშავება იყო დაახლოებით, ნუ კონკრეტულად რამდენ ეთერიუმს გამომიმუშავებდი არ მახსოვს, მაგრამ დაახლოებით 3-4 დოლარამდე გამოიმუშავებდა დღეში. ეს იყო თებერვალში. მაგრამ აი როცა ჩავერთე ამ თემაში და ამ ჯგუფიდან ერთ-ერთ ადამიანს თხოვე დახმარება კონკრეტული თანხის, რა თქმა უნდა, სანაცვლოდ, ეს ადამიანი მოვიდა, ამიწყო, გამიმართა ეს რიგი და ეს იყო სულ პირველი აპარატი. მაგრამ აი მეორე დღეს, მესამე დღეს უკვე ჩავარდი მუღამში და რეალურად ჩემი არსებული ბიზნესიდან გადმოვერთე უკვე, ну, გადმოვერთე რა, რეალურად ბიზნესიდან ფინანსები მივმართე მაინინგში. Ну, ეს არ არის ხა თვალს სწორი საქციელი, მაგრამ იმ მომენტისთვის ესე ჩავთვალე საჭირო და რა თქმა უნდა სწორად მოვიქეცი დღევანდელი გადმოსახედიდან. იყო იმის საშუალება, რომ ბიზნესაც თქვათ დარჩენოდა და მაინინგისთვისაც ყოფილიყო რაღაც ახსრები, ამიტომ თვალს ისე არ შეიძლება, რომ მხოლოდ რაღაც ერთ კონკრეტულს მოვაკლო და მხოლოდ ერთ მიმართულებით გააგრძელო საქმიანობა. მითუმეტეს დაახლოებით 10 წელია ბიზნესი მაქვს და ამიტომ ჩემ ბიზნესი ჩემთვის პრიორიტეტულია. ამიტომ რაღაც თანხა გამოყავი და შევიძინე კიდე უკვე მეორე აპარატი, მეორე ვიდეო ბარათი. ამას კიდე დაახლოებით 1-2 კვირაში მოყვა მესამე და მერე მეოთხე. 4 აპარატზე გავჩერდი და დღესაც 4 აპარატი მაქვს. დაახლოებით 4 აპარატი დღევანდელი მდგომარეობით, აი გახსნილი მაქვს ეკრანზე, დღევანდელი მდგომარეობით 174 მეგაჰაშია ეთერიუმს ვამაინინგებ და გამოიმუშავებს $12 დღეში.
და 0.003 ethereum-ს დღეში. ანუ ეს არის თვეში სადღაც 0.1 ethereum. დიახ. 0.1 ethereum, მაგრამ აი საწყის ეტაპზე, როცა 4-ვე აპარატი უკვე ერთდროულად მუშაობდა, ეს გამომუშავება მეგაჰაშს გავზრდი, რომ გაჩვენოთ დაახლოებით რა რაოდენობას გამოვიმუშავებდი. რეალურად მეგაჰაში 174 იყო მაშინაც და 174 არის ეხაც. უბრალოდ რომ გაჩვენოთ რამდენს გამოვიმუშავებდი. თუმცა იმ მომენტისთვის აი დაახლოებით $36 დღეში, ოღონდ ეს დღევანდელი გადმოსახედიდან, მაგრამ მაშინ მარტი-აპრილის თვეებში ეს გამომუშავება, ანუ თანხობრივად გამომუშავება შეადგენდა დაახლოებით $14-19. და თვეში სადღაც 0.2-0.3 ethereum-მდე გამოვიმუშავებდი. ნუ მართალია, მე ეს თანხები ზოგი რაღაც ჩემ პოზიციებს გადაყვა ფიუჩერსზე და რაღაცა ზედმეტმა რისკებმა რაღაც ნაწილი დამაკარგინა. თუმცა არ აქვს მნიშვნელობა, ამით კიდე უფრო მეტი ვისწავლე. აი დღევანდელი მდგომარეობით დაახლოებით რო ავიღოთ თებერვლიდან კონკრეტულად დღევანდელ დღემდე, გამომუშავებამ შეადგინა დაახლოებით 1.4 ethereum-ი. ნუ დღეს კიდე ირიცხება კონკრეტულად დღეს, თუ ხვალ ზუსტად ვერ გეტყვით, ნუ ხვალ. დაახლოებით 1.4 ethereum-ი გამოვიმუშავე, რაც არის $5,625. გადავამრავლებ და გეტყვით რამდენია. ეს არის დაახლოებით 17500 ლარი. მთლიანობაში უკაცრავად რომ ავიღოთ ჩადებული მაგ ამაპარატებში დაახლოებით 10000 ლარი, 11000 ლარი და დღეს იმ ფასით რაც არის ethereum-ი, ან 5625 ლარი გამოვიდა ჩვენი გამომუშავება. მოკლედ რა ვიცი, ამ ეტაპზე აღარ ვყიდლობ ვიდეო ბარათებს და ნანო პრო თავიდანვე კიდე უფრო მეტი არ ვიყიდე. ამ ეტაპზე თავს ვიკავებ ერთადერთი მიზეზის გამო, რომ ethereum-ი 2.0-ზე გადადის, 2.0-ზე გადადის, შესაბამისად ethereum-ის დამაინინგება გახდება შეუძლებელი. ეს როდის იქნება არ ვიცი, მაგრამ სავარაუდოდ დაველოდები ethereum-ის განახლებას და შემდეგ გადავალ Raven coin-ზე. და მე ალბათ დავიწყებ კიდე დამატებას, მაგრამ ჯერჯერობით თავს ვიკავებ, იმიტომ რომ თუნდაც ის აპარატები, რაც დაახლოებით 1700 ლარად მაგნაყიდი, ანუ 2700 ლარად ან 3000 ლარად მაგნაყიდი, ყველაფრის ფასზე არის თითქმის გაორმაგებული და თუ თქვენ უბრალოდ არ ვიცი კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ ნუ მიიღებთ ჩემს რჩევას როგორც ფინანსურ რჩევას, ვთქვით ჩემი გამოცდილება გაგიზიაროთ, ჩემი შეცდომები და თქვენც თუ გამოგადგებათ თქვენ რაღაც წარმატებისკენ მიმავალ გზაზე, მოხარული ვიქნები. ამიტომ არ ვიცი თუ ვინმეს გაქვთ ინტერესი და თუ გნებავთ, რომ ვთქვათ მაინინგით დაკავდეთ და კითხვებს სვამთ, მაგრამ საკმარის პასუხებს ვერ იღებთ, ერთადერთი გამოსავალი არის უბრალოდ რაღაც მცირე თანხა არის დაკარგვაც არ გიშინიათ. ალბათ უნდა აიღოთ და ჩადოთ ისევ და ისევ სწავლაში, იმიტომ რომ როდესაც მაინინგი დავიწყე, მანამდე ძირითად სტოკებით ვიყავი დაინტერესებული, ვაჭრობდი ბირჟაზე და coin-ებს და მოკლედ bitcoin-ს დიდად ყურადღებას არ ვაქცევდი, მიუხედავად იმისა, რომ 0.0, ეხლა რომ ახსენდება 0.0, აბოდიშ 0.1 ცენტად მაგ თუნდაც ADA ნაყიდი, არ მახსოვს რა პერიოდი იყო, ოქტომბერი იყო, ნოემბერი და დღეს მოგეხსენებათ რა ფასი აქვს, მაგრამ არ ვიცოდი, საით მიდიოდა ეს ბაზარი, სადამდე ავიდოდა, იმჯეროდა bitcoin-ის და ethereum-ის და ის რო ეს ყველაფერი მომავალია ჩვენი, მაგრამ
კონკრეტულად ამ ეტაპზე სად წავიდა და ნამდვილად არ ვიცოდი. შესაბამისად, შევეშვი კრიპტოვალუტას რაღაცა ეტაპზე და გადავერთე stock market-ზე. Თუმცა რო ჩავერთე უკვე mining-ში, mining-მა საშუალება მომცა კიდე უფრო მეტად შემესწავლა კრიპტოვალუტა. ჩაუჯექი უამრავ ვიდეოს, მოკლედ არ ვიცი. ძალიან ვეცადე რომ საფუძვლიანად გამიგო რა იყო ბიტკოინი, მიუხედავად იმისა, რომ ყველამ ვიცით რა არის, სად მიდის და როგორ მიდის, კიდე უფრო მინდოდა ამ ყველაფერში დარწმუნება და ამიტომ მომიწია ბევრი რაღაცა ახლის მოძებნა, წაკითხვა, ყურება, რომ დავწმუნებულიყავი იმაში, თუ რა არის და სად მიდის, ვთქვათ, ბლოკჩეინი, ბიტკოინი, ეთერიუმი და ასე შემდეგ. Მოკლედ რას ვამბობდი, ეს იყო სულ რაც მინდა და მეთქვა მაინინგზე. არ ვიცი ამ ეტაპზე კიდე ერთხელ გეუბნებით, რომ ველოდები ალბათ ეთერიუმის განახლებას და შემდეგ, როდესაც მაინერების ფასიც დაიწევს, მერე ალბათ გავაგრძელებ დაგროვებას ამ ვიდეო ბარათების, იმიტომ რომ იმდენად საინტერესოა და იმდენად ჩამთრევია და პლუს ამას იმდენად მომგებიანია, რომ აი არ ვიცი, სიტყვები არ მყოფნის ნამდვილად, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ 10,000 ლარიანი ინვესტიციით 17,000 ლარი, ну დაახლოებით 6-7,000 ლარი უკვე პლუსშია, დაახლოებით ალბათ 7-8 თვეში. საკმაოდ კარგი შედეგია. მოკლედ, სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. რა ვიცი, ამ თემას სხვა ვიდეოებში ალბათ კიდე ერთხელ განვიხილავ, თუ ინტერესი გექნება და თუ დაგაინტერესებს, თქვა NFT იქნება, მაინინგი იქნება, ბირჟებზე არსებული სიტუაცია, და კომენტარებს და ლაიქებს და ნახოთ რა იქნება.